Yorgi Xepşidze qardayısı olan. Raxtı budur sən. Ու դիտ խզդա պիկմի, հա? Դա ջեր, ես դիտը։ Մեկ է պիրվել ատ դա ուկանասրը ձնավաճան խելի դամատկան, իսէ շես խոսուրաս պերի դա կարգան, իսէ դա մեծ եմ դա թվալեպիտան, դա խելուկումը գամս Ենիս ինտերվում է բրան բենց ունախ ես ուղիատով ես, թե մասրով արիս շերիգ է միշանց դու առայց։ Այհա գետքույի։ Արմ միտքվամ սարսատ։ Միխարի է, պիրոր հիկշիրով ճամթել ատխար, իմտորը բոլու պերիոչ, իսետի ամբեմբի կարձել դա սվադոսխոսա ագենտու էպսերով մագրած չի աշին է, բեորի ադամի են դա դարձմանումորը ոջախիս ծայուրեպսա չէ աշին դա, հո Հայգիտ ճոշ դագի գիտեմեշ է, աշին դեմ ուտկե, պիրոլ հեկոդայից կսարշի, խոյ, գիյո, ռախտեմա, ակչիս Հախտեմ ուտոսեր, ճամթեր ուրիս պրոբլեմա կոնդա, մարդվակլենի կաշի խավի, դու այրիս համգամույությու է։ Կից է, հեպատես կուրնալով, դիտամ կուրնալովիս պերիոցի սոտատի շետարիմիտ գաղխտի դա, նու իսետի համբավոյ ամե� Հուկ դեմբատա դետար աստայանց գարսել։ Մերո դավ գուգլ է դղես գեղումնե ոտ, իրա գիյորգի խեպշետը դա պիրուելի, գիյորգի խեպշետը գարդայիցվալա։ Հանում, խո, իմ տորո իծերեպոտա առայր ծայիցը։ Սա Հանև եմ նարկոտիկ եվ ստավոգ է, միչո դամ գավիտ է, եկ մատարեպել, դիտիխանի է մորջամը, այկ այկ ատրիալ է մեն է, դա իգիվես։ Հո մոգմետ եպս ադամի ենց, ադամի ենց, մոգմետ եպս, այջան մազալոյ սարիր, շեքզնել Հոդ այչ որևս խո, միտոմ շեչ որևի խարդ, իս ադամիանևի ինձ խշիրատ խարդ հեկրանձ է, մագրան։ Այնց արիր աղացա չորևի ռաց մոգմետևս, խո։ Մոգմետևս այդ հեմ դեմ ագալիցած խոյել այխար Հայ մակ սաղոր է շիրով, ուսեմ դեն մակ գլիչոս, հետի կեպոց է, արկեց գնոս լեկսոր, այս, Սաղոր է ավիսին, սաղոր է թին են գոնի ադամենև սարս զոմամ են թուլա, սաղոր է թու սացխի է թու, սացարբեր, այսաց մինդա ինչ է միսխեղոլի, այս մինդա իմա� Սա սակուր է հասակ շեմ ուվիտա։ Այդ համետից կս արմույի գիտգեն էր ոտից մի ավտխոնսը չեք տեկս մեծ ազգավիկ էց էլ։ Մաշին թպիլիշիրով էց իրատի չարկույանս էք էտա, դա այն մախսասան գիշտի Մոգլիտ նելնը բեղ ուջեր մի չխուբի եմ անգիս գեմ ուղապեր, մայն լաղաց է գինտա, խոյ իստա ջինազեց սատա ջինիանի վա, հապատեմից գեմ քոնդա, չուտ նետիս խտեպոտի դա, չեմ տաղ սաշկարի գավուկատի, մի վետի դա սաղմոր խորի գավուկատի Վեր գայիք էտա, հո՞։ Վեր, արդ, վեր, արդ իսի, մագրան նու ձալիան ունդուտը, սապուրես ձալիան ունդուտը, տատուրս տարը կաբրիովտի մանկանը։ Կայ, ոջախմա մարդի ոտ, կախոդի կուչաշի, խիլիանձ է, սադաց խշիրատի դեկի մանամդեց, դա Հատուկ ամանև էց, հատուկ ասույա պեղսը էս բոտասի է արգասույա իս պեղսասմելի, այլ աղաս է գիտք իտքով։ Նմաշի են գոնի որ սխոլ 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 Հայրը թուք հարտուելի խար եք սաղուր է ռատքին դարուգի գետի։ Իսա։ Սիսպերի կար բիճամ։ Հայրը զմավորա սիսպերի։ Հայրը թուք հարտուելի խար եք սաղուր է ռատքին դարուգի գետի։
შენეგენ უმო ლაპარაკები ჯერ ერთი ჩემი ყური 100 ევას გავიკეთე გაიგე აი ზრა ძერს ხია აბა შუღო ვა ათე მოდი არგაი შენ ბასო მოდი ძალიან შეგწვალა კიპრზე ყოფნა ხო რატო გაგიშვა ოჯახმა ეს იყო რომ აკაულობას ამარიდეს იმიტომ რომ შარი არის იმიტომ რომ ბლატაობა სულ ვიღაცები შეყენება ნუ აი ეს ვიღაცა დაჭრეს მოჭრეს და აუ საცნობად ბავშვი და მოვარიდოთ აკაულობას გადავარჩი ხო და ზეიდა ჩემი და ბიძა ჩემი იყვნენ კიპრზე ქუჩა ახსენე რომ ქუჩას უნდა აერიდებინე მშობლებს როდის აღმოჩნდი ქუჩაში პირველად აი რა ასაკი სკოლის პერიოდში აი მგიტყვი როგორ რაღაცა იყო ისე მომიწია უბნის კანონების მიხედვით მოკლედ ჩემი კერძი კლასის დაჭრა. დაჭრა ხუფში, მაგრამ ცემა და კლასე. და ნუ არ მინდოდა ეს გაკეთება, მაგრამ ყველა მარიგდა, ეხლა როდის აპირებ ამის გაკეთებას? როდის აპირებ გაკეთებას? არ რაღაცა ვიჩხუბეთ, მორჩაოგა, ჩაიარა იმან, არ მინდა ამის დაჭრა და მოიცა ეს დაჭრა რატო იყო? ხო შეიძლება ანუ დაჭრი ცერი მეტი დაჭრი და მე ვიყო თუ არ დაჭრა. იმან ცემა. იმან ცემა. და მე უშევპირდი რომ ამას არ გაპატიებ დაქში მეთქი და მე გავიდე ერთი კვირა და მოდიოდი მეორე ქუჩიდან აა რასაპირებ როდის აპირებ რა ხო მაგრამ შენ ხო შეიძლება გეცემა დაჭრა ეხა ისეთია რომ შენ ადამიანი მოკვდეს ხო და ხო ამაშია საქმე მე ისე ვინერვიულე მოკეთ მაძალებენ ამის გაკეთებას სიტუაცია გარემო მაიზურებ და ნუ იქ ორი ვარიანტი იყო არ დავჭრი და მე ვიქნებოდი მე მანჩიკნა პაპი გუშიახდო და არ მინდოდა ეს დაჭერი ეს ანერვიობი ძალიან შემეშინ და თითი დავალი დანას მე ამაზე მეტი არ შევიდეს რომ მოგეთ ხელში დავჭერ მე გიყო პირველად და უკანასკნელ ზამავაჩემ ხელი დამარხა სწორი იყო ამის დავარწყავი ზურამ დაგარწყა ხელი აი შემოვიდნენ ადამიანის მშობლები რომ აი ესე და ესე მოხდაო და ისე შეშმოსვას ფერი დაკარგა ისე და მეძებ და თვალებით და დავიდა რა ხელკომა გამსხოლო ვაქინიოს რო გასა და წინ დაიწყო შემარჩინეო და მოგეთ ამის მე წავიდა ეს დუღილი ოჯახში რომ ეს ანკინა უბლიდან უნდა გავაშოროთ უბლიდან კი არა ქვეყნიდან და ქვეყნიდან კი არა პლანეტიდან და იქ რომ წავედი იმიტომ რომ დავსყნარდი რომ იქ იცი მსგავსი სისულელები არ ხდება მსგავს რაღაცა ტრეაპკებზე არავინ რაღაცა კი პასუხს არ გთხოვს რატო გასვია შორტი კაცი ხარ შენ ამის მე საყურე არავის შენ მამაშენი შვილი საყურიანი კაცი როგორ იქ შეგდა და ხარ შენ მამაშენი შვილი არა ხარ შენ აი ეგეც რაღაცა ძე პირველად რომ მიყვედი ნაცემი სახში გახსოვს რეაქცია ოჯახის წევრების როგორი აა იცი როგორი იყო პირველად ნაცემი რომ მივედი ის რაღაცა ძალიან ადამიანური და ვაშკაცურად ნაცემი ვიყავი ორი სტელკაზე მივედი ვიჩხუბეთ ერთი ერთზე მუშტებით და მომერია ფინგალით მივედი სკოლის ასაკში და ბაბუო ჩემამიცა რომ მე ერთად კავში გასწავლიო ისე რომ ფინგალი შედაღარ ქონდეს და იმას ქონდეს ბაბუო ჩემ ტიპი იყო და ლევიკო თურმანიძე მაგრამ მოსულა იყო აი იჩხუბავ ფინგალით მოვიდა მე და თავარია ხო მე რა ვარ ჩაგი კუკია აი იგი კითხვა იყო რომ მართალი იყავიან ამ შამას ხვინო ხომ არ ჩაგიდენია რომ მე ვინანო რომ გავიგებ და ეს ვაშკასური რაღაც მომენტების დაფასება ხდებოდა აი დანა და რაღაცა იყო აი არაკასური თითულებოდა ოჯახში აი დანა როგორი ხმარია უბრალოდ რომ არ ვიცი რა ხო არა მაგაზე მძაფრი რეაქცია მესმის და იმის შანსიც იყო რომ პოლიციაში აღმოჩენილიყავი და ღამე გაგეთენებინა მინიმუმ ერთი ღამე ეგო ეს მაგას არ განვიხილავდი, იმიტომ ეგ ისე მეშინოდა ეგეთი რაღაცა, პოლიცია და იქ ცემები და ამები. დაუჭერი ხარ? ძალიან ბევრჯერ. რაზე? მანქანით ძიცას, ა? ხელოვნების გასინჯვები, მანქანაზე ფრიზელი ხარ აფხა, მოშარდები და მე მიშა ძერცად, მიშას დროს დამიჭირეს. და რამდენი ხანი იყო მაქსიმუმი? არა, სიხეში არ წავსულა. თუ დაუჭერი ვარ და მე არ ასეთი დღე არ ვიჯდა ვარ ასეთ. და ეს ის პერიოდია, როცა ნარკოტიკის მართვა მოიხმარდი. კი, პერიოდია და ვინმე ზინგერმა დამიჭირა, მეთქი შენი საკერავი მანქანა ვეჭქობული. იმას არ ეკითხავ ნარკოტიკი როგორ შემოვიდა შენ ცხოვრებაში. ბანალურია, რომ ან გაინტერესებდა, ან მეგობარს უყურებდი და მიბაძე და ასე. უბანში ვინს ამას არ ეხებოდა, ის არ ითვლებოდა ყურად საღებით. გოგოებს ვიშოდით რომ მოწოხარ თუ ფხიზელი არა ხარ თუ ფხიზელი ხარ და წესია და გოგოებს არ მოწოხარ აი რატო იყო არ ვიცი ვერაგი ხის პოსმენები რაღაცა არიზიდავდნენ ეგეთი ჯანსაღი ტიპები ესე იგი ვერა ერთად კაი ტიპი თუ ამის გარშემო ბლატაობა არ ხდება აი რაღაცა ესეთი სტერეოტიპობა იყო და დაახლოებით გაგრძელდა 5 წელი ნარკოტიკის ინტენსიურად შენი ცხოვრების 5-6 წელი ნაწილი გახდა და ბევრი დაგაკარგვინა ამ პერიოდმა კარიერაში თუ პირველად ძალიან საკაიფო ასაკი და ასაკი გამომაზე ხო ყველაზე მაგარი ასაკი ყველაზე მაგარი დაახლოებით ესე იგი 20 28-დან ხო რა იგი 38-ამდე 39 10 წელი
უარს ამბობდი თქვა აი რეპეტიციებზე, ახალ შემოთავაზებებზე. აი ხა გეთქვი ერთ-ერთ რა მე მგონეს არ მითხრომს არსად დოისთან მე ძალიან მე ჩემი შეალდა დოიმ ვერ მენდო და მივხვდი ავტომატურად მაგრამ რა იყო საქმე მაგბეთს იწყებდა აქ და მუსკომედიაში ხო და ნანკადე მე და უნყოფილიყავით და ნუ მაგბეთზე იყო საუბარი და ვიცი რომ ფორმაში არა ვარ მაგრამ ისე მომეწონა ეს მითხრა რომ მეთქი მივედი რეპეტიციაში და პირველი მეთქი ერთი წუთი ორი კვირა მომეცი მეთქი ხო ორ კვირაში მე ხალიონი ვიქნები დავწავალ დავჭები გავსუფთავდები მოვემზადები ფიზიკურად რომ მომზადებული ყავი რომ ერთი ადგილი მქონდა რომ ეს რეპეტიციების ამ ინტენსივობის გამეწლო რა მაგბეთია გადაო და ეთქობა ეს რაღაც სხვა სიცოცხლეთ მეიყო ჩემ პირიქით წაიკითხა რა ჩემი ეს შემოთავაზება და აი მან მივხვდი რომ მაგგან გამიფუჭა ეგ როლი. თუმანიშვილის თეატრი, სადაც იმ პერიოდში იყავი. აქაც გექნებოდა პრობლემები, რომ ან აგვიანებ, ან არ მოდი. შეიძლება ვაგვიანებ, არა, მაგვიანებ არის. უბრალოდ ჩანდა რა ყველამ იცოდა რა, რომ ეს ამ ბავშვს თუ ბიჭს აქ მიდრეკილება და პრობლემა. არა ფხიზელი გასულ ხარ სცენაზე? ფხიზელი გავდიოდი სცენაზე. სცენაზე არ შემეძლო, ტექსტ ვერ გადავაბავდი შანსი არ იყო. ხო. გამორიცხული იყო. და აი რეჟისორი, დირექტორი. აი უფრო გადაღებაზე, გადაღებები ჩამიშლია. გადაღებები ცხელი ზაღლი? ცხელი ზაღლის, კი, სულთან ვიყავი და ერთი ოჯახი ზაზის გავეწინა სცენარი დაყარა და დღეს რომ მოიხსნა ტყუილა, თქვენო ყველა ტყუილა იმუშავეთ განათებლებს და იმართ, და შემასხვინა მახსოვს თელ სასტავში და ასე ვიჯექი და ბოდიშებს ვხვდი, რომ მეთქი მომოვერები. ზაზა ურუშაძე, რეჟისორი. ძალიან მაგარი პარტნიორები ყავდა და ერთი პარტნიორი მითუმეტეს ჟანრი. რამეს არ გეუბნებოდა ამ თემაზე? არა, ჟანრისთან ყველაფერს ვაკეთებდი, ჟანრისთან ვერ ეგრძნო საერთოდ. რაღაცა მსგავსია და სულ ყველა ჩალი ჩვენი თუ ჟანრიმდე არ მისულიყო ეს ამბავი და ეხა ბოდიშს გიხდით ბატონო ჟანრი ამდენი ტყუილისთვის. რა არის ეხლა აქ საწღენელი ეს? თუ ნაპარნიკები ვართ, მიშლი რაღაცეების გარეშეც უნდა გვესმოდეს ერთმანეთს. კარგი? ხო, კარგი. და კარგი. აჰა. ბოდიში თუ მოგიხდია ოჯახში ამის გამო? კი. ვისთან? დედასთან. დედა ჩემს უთხარი რომ მამაჩემს გადასცეს. პირდაპირ ვერ უთხარი. ვერ უყურებ თვალებში, რომ შეხვენოდა, იმიტომ რომ სულ მეუბნებოდა იმას, გიო რომ გავიკო კაროში ნარკოტიკი რაღაცა. ეს ბენზის გადაგასხაო, გადავისხაო და წაუკარი კიდევ. და მეთქი ცეცხლია მართლა გააკეთოს რა, ვიცი და დედა ჩემს უთხარი რომ მეთქი ტიაჯი დამერხა, შეტოპირი მაგ რაში. ვიცი რომ ხდები მეთქი, მაგრამ უბრალოდ ვერც ვუთხარი რაში. ხო. და მოკლედ რა გამარიდა და მე ვეწყვიო და მახსოვს რომ სულ აი ბენზინის ძებნა კი არ დაიწყო. ცხოვრებაში კომპიუტერთან ხელი არ მოუკიდია და მაუს მოკიდა და დაიწყო რა უნდა გავაკეთო რომ უშველო მეთქი ასე რომ აი ამ ხო პირველი ინსტინქტი მშობლის ხო რომ აი ინტერნეტში საუნდო წედ არეკეს სადმე მიშველი მაგრამ ვიცი როგორი მომენტია ყველაზე ნაკლებად ეხა უკვე მამა ხარ 4 შვილის ნაკლებად იჯერებ შვილზე რაღაც ცუდ ამბავს რაც არ გინდა რომ დაიჯერო სავარაუდოდ ზურა ხდებოდა ვერა, მაგაშია სამ ვერა, ძალიან კარგად მალავდი მაგას ზურასთან. აი кайფში რომ მიდიოდ სარში რა ხდებოდა? ისე ვაკეთებდი რომ, ნუ არ მეწყობოდა რა. ცოლი, მაშინ დაოჯახებული იყო. ხო, მე სულ დაოჯახებული. სულ დაოჯახებული. მე დავიბადე დაოჯახებული. მე და ჩემი ცოლი დავიბადეთ ერთად. იმ პერიოდში მართლა ყავდა მეორე მეუღლე. მოჩვენოთ მახსოვს კი მეორე. მეორე მეუღლე ყავდა და კონფლიქტი უკვე არა, მის ქვეში მე და ყველანაირად მეხმარებოდა, აი დაჟ გადაგდებაში მეხმარებოდა რაღაც გადაღებების წინ. შვანიჩი მედიოდი იქ უნდა აუშვით ხიზელი ყოფილიყავით და საერთოდ მგნობდი როგორ შეტოპილი ვიყავი და მე მოვითხოვე დაჟი რომ მეთქი ახლა დავჭრე მეთქი და მეთქი მორჩა. დავჭრე ცოლი მაგრამ და მე. იყო მთავარი ადამიანი ვის დაგეხმარა ამ ბავშვში. ერთ-ერთი მთავარი და ერთადერთი მთავარი იყო დედაშემი და ჩემი ცოლი. იმიტომ დაანჩიმა ყველამ ხელი ჩაიქნია დაჟიზულამ. არა რა ეგეთ ხალხიო ვერ გამოდიან გამორეუბინო და მეთქი რა რასკე ვერ გამოდიან გამოდიან მეთქი დაგიმტკიშებს. ზურამ გითხრა პირდაპირ? აი ჩემ გასაგონად თქვა. ოკეი. რა, ტყუილა ვიხარჯებით აზრი არა აქვს რა. ყოფილი ნარკომანები არსებობენ? ბიჭო, ისე რა არის? ამბობენ რომ არ არსებობენ, მაგრამ ნუ აი რა ვიცი, აბა 6 თვეა სამყოფიდან გამოსული ვარ, ისე ყველა მაგას მეორება, აი დაანები ამ წამოსავა, ბიჭო, მეთქი აი სამე მაწერია. რისი რაზე დაყნობით მეთქი გონიათ რომ მე გავჟი მაგდღეში ვარ კიდე. ცდუნება ყოფილა მაგის მე, როცა მივხვდი რომ ბოლო ერთი წელი არა. მაგრამ ბოლო ერთი წელი არა, მაგრამ ადრესულ. აი გამოვდიოდი თორა სამყოფიდან ისეთი ხალხი დაკავდა რომ ხო. აი მეთქი ჯინა ბოროტები ხართ რა. ბოროტება? ხო, რა ნუ შედა ადამიანი გამოს რა და აი მაიცა რა, წამო რა, მაიცა რა. ნუ აი ეს არის
დამოკიდებული აკაური მეგობრობა იყო. კარგია, მიხარია რომ ეს მოიტოვე უკან ნარკოტიკებს რაც ეხება და ალკოჰოლზე მითხარი. პირველად გასოს სიმთვრალე, აი პირველი სიმთვრალე და სახში მისური მთვრალი გიორგი. პირველი სიმთვრალე იყო სიმთვრალე, როდესაც კაროშელები დატრიალდა. ეს იყო სკოლა, დავამთავრეთ სკოლა და ბანკეტი ქონდა, მას ღვინო დავლით. სანამ კიბზე წავიდა ბიუჯეტი. Ağabey şevşkuyun, buğda tavırda triyalında karuseli, saşineli bayi. Demeyle mokson da, tu anu iz tipi arı kaviro alkoholik sevim. Ağabey, ağabey, ben tiyatra uşuyum, çavabarı, imdens, sıvamdik. Ama amaçımı gamo yukon et, ağabey, ik viyasak et, bilme, rame, sallı, rodi sastırıp. Ağabey, tiyatra uşuyum, şevşkuyum. Tanga, artık. Vahiyani araki. Ha. Bir de metis saçmalama ara gak pikuli. Aha. Ata işte temayı. Da işte dam tuval haro. Kayıgı izle de verkutu bir sadhar. Zıta da egre bir kuzey diye kalır. Ay sadga bir kuzey maşın da iç. Ara ay okunen o kuzey. Ay kuşaş gak bir kuzey ya. Kuşaş. Kuşaşı gulis mi? Ha ne diye kamzı ya. Başı ki bak kabulüş. Kabulüş. Bir kuzey ki ben ki gümüş ezos kızılsk kamzı gam gam bir kuzey diye. Ama maşın o kadar snobadı sahte ya snobadı. Ati 15 metris. Ho, iqav, itoro tsheli zagli. Ki, tsheli zagli uko iqo, ai mag personajis gamo me mashi rakvia, kobulechi iqo, streptotshit igits ka. Kho da man damizaxes ma uprosheba magis khi khi avshi. Orma da barshi viqav. Da barshi vodian. E, Lexo, kapitali Lexo. Barshi, ra gagichirda. Metki da gamichirda ra shoshe mushao, ra. Zavkhulobit mushao, amtash kinos vidi. Tu mendobit, ramodeni metgashi chagavarat telam banditebs. დავწინეს რა ზაღარიჩი. რამოდენიმე დღეში თუ არაფერი არ გამომივიდა, ჩემი ხელი დავწერ განცხადებას და პოლიციას მივდივარ. კი ბატონო, გააძლებ ერთგვარს. ერთ საღამოს დალიე და გარეთ დაგეწინა. ბიაცის ქვეშ. აი, გარეთ გამეძინას უფრო ისტორია არ აქვს, უფრო აქვს ისტორიები რომელსაც აი სახში გამეღვიზა ძალიან სულათავარ და რომ ახსენდება გუშინდელი დღე არ მინდა რომ გამეღვიძოს. აი ეს არის ყველაზე საშინელი. და საუბრები რო გესმის სადღაც იქით რომ ეხა გაიღვიძოს მაგა არ გაიღვიძა ჯერ მოდი ჩუმა ძინავს. აა ძინავს კი არა გაშემიშო და აი გეცი რაღაც. ეგ ცუდნაბა ხსევია და აგრესიული გამხდარ ხარ თუ აი რასაკეთებს ძინავს. ზუსტად მაგიტომ აღარ შავლო აგრესიული ხდებოდი აი არაკი ძითად კი აგრესიული ხდებოდი ისე მთი აგრესიული ხდებოდი რომ შხვენო და მეორე საერთოდ ხავს გამოყოფა. მეგობრები თუ შევატყობ მიყენებია ოჯახში აი ძალიან სულ უხდებოდა ძირითადად საქართველოში არ არის ხდის ქართულს სული არ არის ქართველისთვის არ არის არაკინო შო ეს ძალიან სიო და რუსმა ვინმო რა ჩვენი რა ეს პერიოდი ხა იყო რა როცა განსხვავებულებიც ძალიან პოპულარული ყო აეროსალონი იმ პერიოდში რა იყო რამე შემოთავაზება რომ უცნაური განსხვავებული რომ აი ამით უნდა დალიო სუპრასთან ვარ კი კრამიტითაც დამილებია ხო დიდი ყანჭითაც დამილებიან. ძალიან დიდ ყანჭში რომ პატარა ჭიქაში ასხია, ეგეთი ტყუილის გამიკეთებია. პატარა ჭიქით და დიდი ყანჭი დიდი ხანი რომ აკეთებ ტყუილო. მაგრამ ნუ აი ღვინით დამთვალვარ და არ შემსხვალვარ. იმიტომ რომ ღვინოს აქ რაღაც თავის გემრიელობები მოყვება რაღაცეები, რომელიც მე არ გაფუჭებს ისე. ან სპირტიანი უფრო ცუდად. აი სპირტიანი აი ყო აზვირინი იყო. ზურასთან ერთად აგილებია? კი, ძითაც დავიწყე ზურასთან ერთად სმაძა ვიწყე. აი ხომ მეორედების მომენტი ხო არის რომ აიც мама რაღაც ქონია ეს მომენტი რომ გემრიელდა. ბავშვიდან სულ მიკვირდა რატო გვიყურებდნენ რა მაღაზიაში მე და ზურა რო ვიყავით და მაღაზიანებია ეს ამბავი რა. პატარა რო ხო რომ ვიყავით და რო აი უკვე სმაძა რაღაცა რო დავიდა დავშვიდი იყო როგორი მომენტი იყო ეს ზურა ნაშომი იყო და რულზე დაჯექი და მე ახალი დაწყებული მაგ ტარება და აი ვიყავი ბედნიერი რომ ზურას ვატარებ მე და ისინი შვავენ მეგობრები და ეგ პერიოდი მე გადავიდა იმაში რომ მე ცოტა მათენთან შვავდი მაგრამ უზე უკვე არ ვჯდებოდი ზურასაც არ ქონდა კაი სინტროლი რა მოდი ესე ვთქვა აა ნუ შენზე უკეთესი არ ქონდა არა ყველაზე უარეს სინტროლი აქ მეკითხა მე შედემ საბილიარდო თქვენ უყურებთ რა წამო აბა ჩემ კაბინეტში Türk itirazı da sürüyor. Üskis botri tamaya. მაგრამ ნუ აი ასაკში და რაღაცაში უკვე აღარ სწორს ახლა ისე მე პივას უყავს დღემდე 70 წლის არის. დღემდე ლუდი უჭირავს ხელში. და ხანდახან უერთდები და არა არა მე 5 წელი ალკოჰოლს ავალ. აა აღარ სვა. საერთოდ ავალ. ა მაგარია. და იცი რა მაინტერესებს? ციკლის თვალებში ჩავხედე ხო არის ისეთი გამოთქმა რა. ისევ იმ პერიოდს დაუბრუნდები ერთი კითხვით და მოვრჩები.
Narkotiks როცა მოიხმარდი, იყო ოვერდოზი, გადამეტებული დოზა როცა. Არა, ოვერდოზი არასოდეს არ მქონია, მაგრამ კინაღამ სიკვდილს ჩაქვია თვალებში, იმიტომ რომ მანქანით მივდივარ და სადღაც გავიტი შეტვინით, ეთყობა და ძალიან ძალიან დიდი ხნის მერე მოვედი ასე შემეშინდა რომ ეს თელი გზა არ მახსოვდა. Და პირველი ადამიანი ვინც დაკარგა. და გააცნობიერე რომ სიკვდილი არსებობს და ჩვენს გვერდით არის ვინ იყო. გასოს აი ვინც განიცადე ყველაზე მეტად. ყველა თითქმის ყველა ბებია და ბაბუა რაღაცა იქ ვიყავი და ხელი მეჭირა და გარდა აიღოს პირიდან სულის ამოშლა და მაგ ნანახი თავს დავდეთ ვერ მოვედ და გეტკისოთ, მაგრამ აი ნანახი მაგ. ყველა ბებია ბაბუასთან იქ ვიყავი და აქაობა და რაღაც. ყველა აი ამ თემასთან რაღაცა უკვე შენობიზე ვიყავი გადასული რა, მაგრამ აი Yashka რო გარდაიცვალა, გაიპარა შესამრით. ძალიან აი ყველაზე ახლო ადამიანი დათო Yashvili. აი მეორე ყარაბახი დაამთავრეთ გადაღება. ის წავიდა მოსკოვში და ვიყო ჩამოვიდა. და აი მივხვდი რომ უკვე ესეთი იმასახში ვარ, სადაც შემხელები მიდიან რა ამ დრაგით. კონკრეტულად, იმიტომ რომ ამას ამან არის მე დიდი ხადიდი გამოსtildeება მაქვს და მე ვიცი ზუსტად რამდენიმე და არის, იმიტომ რომ თვითონ დრაგები სხვადასხვანაირი კონსტიტუცია არსებობს. ამიტომ გონია რომ ეს არის შენი დოზა, ამოშტება ხოლმე რომ მე ეს. ხო და აი მაგას ვამბობ, როცა ვერ საზღვაო. ძალიან მეშინოდა მე მაგ ფაქტის, ამიტომ ყოველთვის ყოველთვის საზღვაო. გონი ბიძაჩემს უნდა დაურეკოთ რა. მე ბიძაში. დოდოს ბიჭო. დოდო? ო, ქურდია. უეჭველი მოგეგوارებს ამ საქმეს რა. იღბალი თუ ნიჭი? და უთითხანს დაფიქრე, ხო? ძალიან ძნელ კითხოს მიშო, იმიტომ რომ ძალიან ძნელია, მე არ ვიცი რა, ანუ ორივე. ხო, ამიტომ მარტო ნიჭი ძალიან ბევრი მაგე ნიჭიერი მსახიობი ყავს კოლეგა, რომელიც სცენაზე არ არის. ხო. სიტ კინოში არის რა, იმიტომ რომ არ გამომგონდა. ხო, არის საჭირო ამგვარად. ხო, მაგრამ აი და მარტო გამართლებას კიდე ნიჭის გარეშე რა ვიცი აბა. შენ გაგიმართლა? გამიმართლა რომ დაუშვათ მამაჩემის ოჯახში აღმოჩნდი რა, აქედან გამომდინარე თუ ვიფიქრეთ რა. აი ზურა ყიფშიძის შვილობა, ეს კითხვა დაუსვათ ბევრჯერ. გაკომპლექსებდა თუ არა ვარ კითხავ? იმიტომ რომ რაღაცა კომპლექსი იქნებოდა, იმიტომ რომ შედარებული. რა შეგიძლია მაგას ხალხი გადაცემა შემიძლია. ხო, შედარებული, ხო? ჯერ ვიზუალი. მამა ჯობია თუ შვილი ჯობია? არა, მაგას საუბარი არის, მე მეუნებოდი რომ დღემდე მეუნებდი, შენ ამაშენ შვილი აყვანილი ხარ რა შემიძლია. რადო? არ ვიცი, ნუ აი გავხდი ეთყობა. არის ვისგა, ვის დაემს გავსე? არა. ამაშენი ასეთი ლამაზი შეყვარებული ვიყავი თელი სადაც შენ ვის დაენდი? თუ აი ესე მაგინებს თელი არ ვიცი, ასე ინტერნეტს ივსე. იმა ოღონდ რა სასაკს შედიხარ ემს გავსები, ცი ვიზუალური. მართლა? ხო, მართლა. ეს მგონია გამიშთა. ხო, აი რაღაცა ესე მგონია და. აი იცი რა მაინტერესებს? ზურას შვილობა. რაში შეგიშალა ხელი? მე მეგონა რომ ხელს მიშლიდა. ჩემი კომპლექსები იყო, ჩემ ეშმაკუნებს ვებძო. ხო. თეატრალურში ნუ იყო საუბარი სტუდენტებმა რომ ეს ჩააბარებდა კაცო მამამისი შვილი აბა ჩააბარებდა ეს ამას თეატრში მიიღებენ აბა არ მიიღებენ და ძალიან მეშლებოდა ნერვები რომ შავდი არ მემართებოდა და მეთქი გვარინა შევიცვალო რა ერთ-ერთი გამოსავალი გავხდები ბებია ჩემის დადეშკელიანზე გადავალ მეთქი რა ვიქნები სვანი მართლა ხო ნუ დიდი ბებია მყავდა დადეშკელიანი რომელიც გამოიქცა თავის დროზე სისხლის აღებებით დადეშკელიანის ისტორიის ესოდინებად და გადაიკეთა ლაცაბიზეთ რომ სისხლის აღების ობიექტი არ ყოფილიყო. ლაცაბიზი იქ რო იყო, ვიცოდით, მაგრამ ისიც ვიცოდი რომ დადეშკელიანი იყო და მე მომწონდა დადეშკელიანი და მეკი ყიფშიძე ნაგავში ვიქი დადეშკელიანი. მეორე ბაბუაც კარგი გვარის ყავდა და თურმანიძე, თურმანიძე მალამო, ყველი ოჯახიდან მოდის და თურმანიძე უბაც ერთად არის თურმანიძე იყო ბებია ჩემის ქმარი, რომელიც დადეშკელიანი ყავდა დედა. და მოკლედ აი ეს კომბინაციაში გადავედი დედის ხარეს რა. დედის გვარ ხო და მამაჩემი გააგიჟდა. მე რამე დავაშავე გამაგებინე. ზურა ხო, გვარი არ შეგიცვლია ისევ ხრიფშიზე და ნუ ის მომენტი და იყო ხო, აი ეგ მომენტი იყო. დანარჩენი დახმარების გარეშე გარდა არაფერი არ გავუკეთებია. ნუ თვითონ ზურას კი არა, მის არსებობა. ხო, არა, ნიჭიერებაც იყო გიორგი და მარტივი მაგალითია. ვიყავი სტუდენტი, მაშინ იწყებოდა პირველი სერიალი, ერთ-ერთი პირველი, ცხელი ძაღლი და კასტინგზე იყვნენ ძალიან კარგი მსახიობები სხვებიც. კი, რათუნა გოსირიძე იყო, ის იყო, რა ქვია, პელე იყო. რამოდენიმე მიჭიღო, ვინც სანს კონკურენცია მქონდა. დააგარჩიეს შენ. ხო. აღიქოვდი რომ აი ამ სერიალმა შეიძლება სრულიად შეცვალოს შენი ცხოვრება. იმ მომენტში ვერა. ვერა ხო? ვერ, იმიტომ რომ ჯერ სერიალების ითვლებოდა რა ასე და გოიმოვა. მაშინ არ შეიძლება სერიალი ეს და მოკოქილი და ხო. ვიცოდით კასანდრა? ხო, რაღაცა მარიანა და რაღაცა შეიძლება და ამ რაკურსით უყურებდით, რომ ესე იგი ამას თავ ეგეთ სერიალში და ზაზამ თვითონ თქვა რომ ანუ სერიალს არ ვიღებ რომ რეჟისორი ვიღებო კინ მრავალ სერიან ხატრულ ფილმს ვიღებ. მახსოვს ხო? Let's go!
დაიწყო სერიალი, გამოჩნდა შენი გმირი, რომელიც იყო პოლიციელი და იმის მერე მე მგონი აღარც გითამაშია ესეთი როლი. ლექსონ იჟარაძე. სისხლის სამართლის სამძებრო. ჩემთან რა საქმე გაქვთ, ბატონო ლექსო? ნუ ვიღაცები არ გიქვალდა რომ პოლიციელი იყავი რეალურ ცხოვრებაში. აი, მაგრამ ეგ ძალიან ისტორია მქონდა, მანქანაში ბურბას ვცვლიდიეთ, ხო? პოლიციელი მოვიდა და აუ, მო ჩვენთან გადმოდიო, რა გინდა, იქეთან მეურება გადმოდიო სადღაც შეხოფილებაში. ჩვენ გაყოფილებაში გადმოდი მაგ დეგენერატორთან, რა გინდაო და აი ხამსალია მე ეს ზეგ დაუფიქსდები. აი, დასმონებულები იყვნენ რომ მე ვარ პოლიციელი, რომელიც თამაშობ როლს. გისარგებლია შენი სახელით პოპულარული. Ну, აი ადამიანებს აურეკიათ, მაგალითად არის გირჩთან, არის ისე რეიდი არის და გვიშველეო. და მე მივარდნიო, მანქანა თუ გადაღებაზე მეშხერება და გეთი მანქანა გამატანეთ და ესე გავს გამიყვანიათ ტიპებიო. და სადმე აი შენ. ეხლა რომ ამაშყობი ხო არ დამიჭერ ერთ. 20 წელი გავიდა იმზე. მე გუ დასაჭერ საქმე დაგიჭერდნენ ხო არ გონია დაგიჭერ. ხო, ну აი ამაში აი ციკეთები გამიკეთებია ვიღაცეების. კუჩის ბიჭები როგორ ხდებოდა უბაში? მოწონდა ეს მომენტი თუ არ მოწონდა? ისე რა, როცა უკვე აი მე უკვე სახიობიან თეატრში, თეატრალში ვსაუბრობ, რაღაც უკვე რაღაც ქუჩურმა ხარემ ხელი ჩაიგდია ჩემზე, რომ ამის გან აი ბიჭი არ გამომეძა მაგას, რომ საყურე უკეთია და არტისტია და კალგოტკები აწიაც რაღაც და ხო, დაჟე მე და კაბუ ერთხელ რაღაც რეკლამაში გადაგვიღეს და კაბები გვესო და აი 2 სანტიმეტრი ქუსლებზე ვიყავი შემხტარი და დავკაკარებდი მოკრე იმკაში და სეთკა საშიდები პრასიტუტ გავიყავი და პეკინზე აი კალებს ჩასმულები და და გადაიღონ გადარბენა რა მანქანების ჩერდებოდნენ ყოველი შუქნიშანზე და მატორ და შუქნიშანი გაჩერდა ჩვენ დგდგდგდგდგდგდგდგ და აქედან ხომ ზერა ვიღასები გაჩერდა და უცებ მე და კაბო ქალებს გავბივართ და ყველანაირი რეაქციები იყო. იქენი კაბუში მაგარ აღწნევა და ძმა, ой, ქალ გამაცუმა შეშოთო. ვიღებთ და ყველას ატომას უხსნიდა რომ ჩვენ ახლა ასე ვიგემართ, ვიღებთ. და ეროტიკული სცენები. ხო. ამბობე რომ ქართველები ვერ ვიღებთ, ან არა ბუნებრივად თამაშობ და ამიტომ ჯობია რომ შევეშვა. ხო. აი ხა ცხელძახში არ ქონია, ხო? რაღაცა ერთი ორი სცენარი იყო, ხო? ხო, დანარჩენი ხო, გიჭირს როგორც სახიობ ზოგადად თუ არ გამომდის სწორად გადაღება და ამიტომ ჯობია რომ ეროტიკას და სექს შევეშვათ ეკრანზე. იცი რა არის, ყველაფერი ერთად, ერთი არ ვიცით მაგის გადაღება. ხო. აა მაგის გადაღებას რაღაც ატმოსფეროს შექმნა სჭირდება რა, რომ რაღაცები სახიობები იმ მომენტში განიტვირთ თონ და რაღაცა სწორად სწორი რაღაცაზე იფიქრონ და არა იმაზე რომ ეხა ოპერატორი მიყურებს კავის თუ იმაზე გამოთებელი მიყურებს. თუმცა როცა შეჩვეული არ ახარ და მსახიობი ხარ. ძალიან ძნელი არის, მაგრამ ამოდენიმე ჯერ მითამაშია. და სექსის სცენა თუ ძალიან ძნელია, ქალისთვის უფრო ძნელია დარწმუნებულია. ერთხელ მასხარაშვილის სადიპლომოში ვითამაშე ეგეთი სცენა ქონდა, მთელი აქტი ქონდა გადაღებული. ხო. ჯან დავიწყე დავლი ერთი პოზი. მაგრამ ის თუ ძალიან მოკლედ რაღაცა იყო რა. ჩსდ-შიც იყო. სცენა სადაც გოგოსნეთ ლოგინი ამდგალიყო ვერსკი გასულიყო და ну, უკვიდან შეშველი გამესეირნა. გაგიჭირდა? აი გოგოს კერდი უნდა გამოეჩინა. გაგიჭირდა? აი როცა გითხეს რომ უნდა იყოს შეშველი ამ სცენაში. არა, ну რა ვიცი, კასი უკვიდან დონდულები გატანტავდა მოსაფსმელოდ, რაღაცა არ უნდა არისო გასაჭირებელი ვერ დავინახე მე ამაში. ხო, მაგრამ მე ვაფშე ესთეტიკურად რამდენად თქვენ გაწყობთ, ხო, თუ მე ვაფშე ფეხებზე მიგედია და ამ გოგო ვინც მოვიდა რომ კერდი უნდა გამოჩენილიყო, ну ვერ ჩააწევინეს, იმიტომ რომ იმ მომენტში სპაზმი დაემართა, არაო. ну თუ არა მაშინ ვიღაც ხვალო და მოკე ძალიან ვიწვალეთ მაგაში ქალთან მაგას გეუბნები. ბაროჩი, აი ზენ უბღავი ხარ, მოვალე ხარ, მოისე, მოისე. რა მოხდა? ჩვენი მეგობრის ბებია და იბრიდა. აუ, საწვალე. ადი, ადი, უნდა გავიდე, ჩალე. მომდილა ადრიან. ო, დავაი, ადი, კიდე ტაქსის გაგიშვით, რა. სახონდე არ გამაცილე? ო ჰაერი ვიც საჭიროა იქნება. აი მოძგავ ეხა დრამას რა, ხო ეს ტრაგედიას მაინც ვერ გადაწობის. ჩემი ცოლის დაქალები იყო და გასეინება ყარაბაღში და ძველი ბიჭის როლები ყველგან. ვიტას აი კიდე ვიღაც ჯაგა რა. აიფერი არესმოდა ტიპებს რა. და დაუცხეთ იქვე და მე ავარია მოგვიდა. შეიძლება პრობლემა მოვიდო რა ამით? არა. ეს კიდე მოვა. я роз дайқос рагина то идге санам ар мобезрдеба ერთი ზედ ეგა კამუს сказал ხალები სუკი ბლядь
მაიცა. ბავშვები, სპორტო. დავაი გაჭრი კეგენი გოგლი. აი ზველი ბიჭების ტიპაჟები. ხო. აი ერთი რო დაიწყო, მე მოვიდა და მოვიდა და მოვიდა და აი თითქოს კინო როლებში დომინანტები. ეგრე ისის კინო, რაღაცა კლეიმოს გაწეპებენ, ა? ან აი ზურა მაგალითად ქურდებს შეეძახო, ანუ ქურდი ეგეთი უნდა იყოს თუ რა. ზურა არ მითო, შუ ქურდებს რატო თამაშობ უნდა? ხანდახან გინდა ყვანაი როლი, მაგრამ რეჟისტორი ახსო ხარ, რაღაცა აი ამ კომბინაციაში ხედავს კიდე ის სცენებს და ძველი ბიჭების როლი. რა თქმა უნდა, მომბეზა კი რა, რა მორჩან, რა ერთხელ ორჯერ რამდენჯერ შეიძლება. არდა დაიწყე შექსპირი. შექსპირი დაიწყე ძველი ბიჭების როლი, მე მოდი ბარი გავითამაშე. ლეო თამაშობდა, მე და ლეო ვიყავდი მამაშვილი. ხო გახსოვს ქუჩის დღეებში? ხო, თანდა ხდება ხო. აუ იქ რაღაც საკაიფო სცენა ქონდა. მე ეს ფილმში არ შევიდა ეს სცენა, იმიტომ რომ რაღაც მონტაჟი შეეწინა რა. თუმცა ცალკე იყო ძალიან მაგარი. იყო ეს ბარიგა სახში რა ტიპია მამასთან. ისე ბარიგა და ამღობ დატო აკეთებს რომ მამას უყურებს და როგორ ბანს ან კოჟერებიან რაღაცნაირ შიშო ვენებიან ფეხებს რო ბან მამა ისეთი საკაიფო სცენა გამოვიდა საპრინტო წმინდა ძალიან მაგარი იყო რა. ო სამწუხაროდ დაიკარგა და დაიკარგა როგორ მაინდა რა ეგეთი სცენები სადაც ფილმებში არის და არ შევიდა კინოში რომ შენახული რაღაცა ხო შეკოჭიჭდეს და რაღაცა რა რა საკეთებს მამა Mama! I can't be strong. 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 რამე მოგიპარავს როდეს მე? ბავშვობაში. მე ძალიან გამختارები ვარ. ბავშვობაში თუ თინეიჯერებში ძრებოდი რა, იმ გარაჟებში აკუმულატორს ვიპარავდი და ნუ ეხლა. ცხენი? ცხენი სოფელში. კი, ცხენსაც ვიპარავდით რაჭაში. იჯებოდი ამის გამო თუ არა? სახში წინჭას მიწავდა ბებო, აი დადეშკილიანი ბებო ბაღოზე. და ეს იყო დაჟა. ეს იყო დაჟა, ძალიან ტკიოდა ასე ვასლაპარაკო. და შენც თუ მოუპარავთ რამე? გაუქურდი ხარ როდეს მე? კი, ძალიან ბევრი. აი რომ აი ტელეფონები მოუპარავთ. ისე აი აქ ხოლმე. თუ მოგენატრები, შეიძლება შემომიარო ხოლმე. როდესაც სულიერად მზად იქნები, რა თქმა უნდა. ხილიანზე, სადაც ცხოვრობ დიდი ოჯახი. აი ხა გეტყვი ცოტანსაში. დედაჩემი, მამაჩემი, ჩემი და ჩემი დიშვილი. აჰა. მე და ჩემი ორი შვილი. და ცოლს გავშორდი, ცოლიც იყო, ხო? ხო. რვანი ვიყავი და ორი ძაღლი. 10 ადამიანი სამ საძინებელში. და ცალკე გიცხოვრია როდეს მე ქონია ის პერიოდი რომ ცალკე გადასულიყავი თუ სულ რაღაცა ეგრე გავიზარდე და ეს ჩემთვის კომფორტული ზონაა რომ ძე ჩემი საქმე მამა ჩემი საქმე რაღაც აი რავის ის ყველგან ყველა გარბის მე ძალიან მიდა ცალკე ვიყო ამის საშუალება არა იცი რა გამიგვირდა რომ ძალიან მორცხვი ვიყავიო გარდა ტექსასში ხო ან გაკოტოზე მერხთან გებოდი და დაფასა ვერ გავდიოდი მოუტრიალებულიყავდი ამდე ხალხი რაღაცა მე თქო მსხვენოდა რა გოგოებთანაც იგივე ხო ყველასთან ძალიან მოსხვი ვიყავ და პირველი სიყვარული რომელზეც ბევრჯერ მოგიყოლია ხო ბაგრატიონების გოგო მოგწონდა და ურეკავდი და ურეკავდა ხმას ვერ ვიღებ და უბრალოდ ხმა მესმოდა და ბედნიერი ვიყავ ხო და აი პირველ სიყვარულზე როცა მიდის ხოლმე თემა სუყვები ამ ისტორიას და აი პირველი კოცნა როდის გაბედე ეს სამრავლოდეს ეს პირველი სიყვარული არ იქნებოდა იქნებოდა მერე წლებში არა არა პირველი კოცნა აა ხო გამახსენდა ხო ვიღაცა ტომსკელი გოგო იყო მოს გადავიდი ქერა რაღაცა სლაური გარეგნობა სლაური გარეგნობის ერთი უცბად თეთრი ყვავი ამდე შა ყვავში გადავიდიო და ვინახე ბორჯომში ლიკანში და უკვე შეგიყვარდა აი ნუ ეგ ვეტა ვესი და დილნა ვდგებოდი ვიპრანჭებოდი და იმის გორჩი ვიყავ რა ნუ რაღაცა ხო ეგ იყო და მაშინ გაბედე რომ აი რაღაცა ხო მოუგე კარტში მასი კოცნა იყავის ზებედნიერი ხო მაშინ ნუ ასლაბარო ფოტოებს რომ უხურე თეთრ მახსენდება რაღაცა და თეატრალურში უკვე სასყორლო ისტორიები დაიწყო. უკვე დიდი იყავი რაღაც კონკრეტული. თეატრალურ სასყორლო ისტორიები და არ ვილაპარაკებ, იმიტომ რომ არ შეიძლება იქ ორნი ვართ მაგისტერიაში და მეორეს კათოლიკის წინებას და ხო არა. თუმცა იყო რა თქმა უნდა, კი. პატარა იყავი, როცა კრისტეს არც იცნობდი წესიერო და გადაწყვიტე რომ მოგეტაცები. ანა ირად მოიტაცე. აა ლენკო და მეხმარო ჩემი და იმიტომ ერთად გამოდიოდნენ ორივე მოდელი. ორივე მოდელი, ხო. ხო, ნუ დიდი ჩემი ასწავლა სიარუს იმაში ახალგაზრული იყო. ხო. ხო და ამ დედის და დისპონში რომ ვიდიოდი ხოლმე და ნუ რადღეში ვიყავი ხო და ხო მაგრამ არ იცნობდი ესე კარგად ხო საერთოდ არ ვიცნობდი კაცო აი ესე კარგი არ ვიცნობდი ესე მომწონდა ხო ნუ აი რაღაც ახტუალობა მე კი არ არსებობს ანუ როგორ ხდება იტაცე მე ნაბადი გვაქვს არა ნაბადი ჩავიშარა მანქანა ყავს ყავს დაჩა გვაქვს წავედი
აი ეს მოვიდა. და აი კრისტი ამბობს, რომ არ მინდა, არ რჩევი. ეგრე არა, ეგრე სამბობდა. ა, ამბობდა. აი აბა თავიდან როგორ იტყოდა. მე მაგარია მეთქვა. რომელმა მომიტაცეთ, ეგ მაინც გამაგებინეთო, რომელმა შენოში და ჩემი მეგობრები ძიე. არის ნო ბიჭო, ეგოი რას მიშვები? თუ აუ ქალს არ დავაბრუნებ ერთი ყვიროთა. დაწვა იგი იარაღით იწვა ესე შემოსასვლელი არ გაუშვებ, არ გაიქცევა. ნუ თანათანობის სიყვარული მოვიდოდა მე. ნუ ხა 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 ნუ ხა დაწლები იყავით. ოშკი ჩაგეწილი ხარ გეო? ხო, რა თქმა უნდა, თან წლები იყავით ერთად. ეს არის ორი წელი, ერთი წელი შემა, ხო? ხო, პირველი ხუთი წელი შული არ გიჩდებოდა და მე გაშტა ნატალია. აუ ამაზე იქნებოდა სულ შეკითხები, ხო? სულ ხო, რაღაცა იყო. ხო, და მეცნიერება მიშველი ეტრაქტება. და აი როცა ხვდები უკვე რომ დასასრულისკენ მიდის ურთიერთობა, რა და ჯობია რომ ცალცალკე იყოთ. გირჩევნია რომ მან გადადგას ეს ნაბიჯი თუ შენდგავ. ანუ შორდები თუ გშორდებია. ვინ წამოიწებს მაგას მიშეობა არა თავარია უმსიშხლოდ დამთავრდეს და უმტკივნოდ ორივესთვის ხო და ჩემ შემთხვევაში კრისტისთან ძალიან ისე მოხდა ანუ ორივე მივხვდით რომ სხვადასხვა ტიპები გავიჩინეთ აქ არისო რომ ერთი ნაწენი დარჩა ან რაღაცა რაღაცა კონსენსუსამდე მივედით რომ ჯობია ერთობლივად ისაუბრეთ და შვილისთვის შვილისთვის ჯობია მშობლები ერთად იყვნენ და ერთმანეთი ეზიზღებოდეთ, მაგრამ იტანდნენ ერთმანეთს შვილის გამო, ეს არის ძალიან ძნელი შეხება. ეს არის დებილობა და უ. კი. და ჯობია ცალსაკ და ბედნიერებს უყურებს. ცალსაკი ყნარა შვილის ბავშვი გაიგებს ყველაფერს, კაცო და მოთ ბავშვი უნდა იყოს ნომერ პირველი და იყო რა. მეორე ქორწინებაც იყო დიდხანს, უფრო დიდხანს. მეორე ქორწინება 12 წელი იყო. ხო, ჩვენ ვისაუბრეთ, რომ ეს ის ადამიანი იყო, ვინც დაგეხმარა შემდეგ ნარგეთის დაძლევაში და ხო. ძალიან ბევრი ამადლიერი ვარ, ალიჩი ყველა. აი, აქ უფრო გაგიჭირდა დაშორება მე, იმიტომ რომ უფრო ხანგრძლივი ურთიერთობა იყო. მოკლედ, მე მეორე სულთან იმინა მე ვარ დამნაშავე, ჩემი ყოლაფრით, ჩემი არასწორი ყოლაფრით. იყო ღალატი, რომელიმე ურთიერთობაში რამაც. მე ჩავიკუკე რა მოკლედ რა. ეს მოკლედ და კონკრეტულად რო. კონკრეტულად ღალატია. მარტო ღალატით არა, აი რაღაცა გადავიკუკლეთ აუზო. ოკეი. და კიდევ ერთი ურთიერთობა, რომელიც სულ ცოტა ხანის წინ დასრულდა, სადაც ასაკობრივი ზღვარი იყო დიდი, ხო? 20 წელი. ამ ეს ხო არისო მიზეზი, რატო გაუსვა ეს? მიზეზი რატო შეიძლება ჩაითვალოს ისე, რომ მაგასახში ამხელა პასუხის გებლობები ეთყობა ადამიანისთვის ძალიან ძნელია. სრულიად. ორი წელი, ორი ბავშვი ერთად რესკად ბახტა უცბად ამდენ და აი ვერა ყო სიტუაციას ვერა და წავიდა. ან ხო რა, ნუ არ გამოვიდა რა. მეც მივხვდი რომ აი არასეულს. ბავშვთან აქვს ურთიერთობა? ვერა, ანუ ვერ ხვდება აი არ მინდა თქვა, ნუ აი კაჟე ჩაბანა ბავშვის რაღაცეები ხო არის, რომელიც ქალში რაღაცა ინსტინქტის დონეზე არის. და ამას შე ვეს კი გათვალო ადამიანს შეება ეგეთი პრობლემაში გადაეყარო. მე მეგონა რომ იდეალური რაღაცაში აღმოჩდი. იდეალური აი სწორია რა ეს ყველაფერი და თუმცა იმდენად არასწორი იყო რომ აი ბრმები ვარ ჩვენ კაცები რა. და აი როდის მიხვდი? აი როდის მიხვდი? ისე მე რომ გამოვედი სამოთყოფოდან. უკვე კარგად ვარ ყველაფერი და ხვალმა სპექტაკლი. მეთქი ბავშვები ვის დაუტოვო სპექტაკლი მაგ და რაღაცა და კლუბიდან იმიტომ არ მოვიდა რომ აი ეს დამავიწყდა. რათა გავიწ რომ ბავშვები უნდა იტოვო და მე სპექტაკლი მაგ დამავი. ანუ სერიოზულად ვერ აღიქვავდა ისეთ რაღაცებს, რომ მე მივხვდი რომ აი ბავშვი ამაკ ურთიერთობა. კონფლიქტს აერიდე თუ მაინც. ყველაფერს აერიდე და მივხვდი რომ ჯობია ჩაიხდე, სადაც არასჯობს, გაცავას ჯობსო და ეგრე გავაკეთე. თუმცა ენის ინტერვიუები რამდენიც ნახეს უღიატოვებს თემას, რომ არის შერიგების შანსი თუ არა. არა, არის შერიგების შანსი, მან დაღარავს ქალს დედას ბავშვებთან რაღაცა პონტი, უკვე მე ჩემთან რა აქ აღარ მაინტერესებს. სამი ურთიერთობა ისეთ, ნუ ამ მათ შორის კიდე იქნებოდა დარწმუნებული ურთიერთობები. ეს იმედგაცრუებები რაღაც დონეზე. იმის ჟინს კლავს, რომ კიდე ურთიერთობაში შეხვდა თუ ეს ყველაფერი არ მოხდა. მე ცოტა არასოდეს აღარ მომგონა, ამას დარწმუნებით გეუბნები. თუმცა არასოდეს თქვა არასოდეს. არასოდეს აი ხა ვამბობ ზუსტად იმ სოდეს. არასოდეს გამორიცხული და 55-ის ვარ, 56-ის ხდები. ამჯერდება. ცოლი ნათამჯერდება. ხა რაღაცა ურთიერთობა მექნება, მაგრამ აი ოჯახი და ხაჭაპურები შეხობა მას დამთავრებული თემა. და თვლი რომ მე ოჯახი ხარ ზოგადად, თვლიდი? სამი ცოლი მოვიყვანეთ, როგორ შეიძლება და მე არ მეჩამეთო აი შანსი არა, ხო ვარ, მაგრამ მიყვარს ეგ მევას, მევასები ეგეთ ოჯახში ვარ გაზრდილი. თუმცა არის ესეთი პერიოდები, როცა საერთოდ არ გინდა ოჯახი, ანუ არ თვლი რომ მე ოჯახი ხარ და მოგწონს ორი რომანი რო გაგერდროულად. აი ეგ ის ასაკია, როდესაც მე ჩავიკუკე მეთქი რომ ამ ხდე ძალიან სწორი ასაკი გავმაზე მე ჩავხოვე. თან დაოჯახებული იყავი და თან მოწონდა ეს რომანი. და ნუ აი ხო რა ვიჭერი რა. ხო მაგ დროს ჯობია რომ თავისუფალი იყო. თავისუფალი უნდა იყოს, მაგ დროს შენი თავისუფლება მოიბეზრო. აჰა. აი ნადრევა დაქორწინდა, იმიტომ რომ არასწორი რომ
შენ თავს ბლოკავ და მე შინაგანი რაღაცა დუღილი შენ გაკეთებინებს არასწორი საქციელებს. რა იმიტომ ახალგაზრდა ხარ, შენ უნდა გაიჩნო, შენი თავი გაიჩნო. ხო, ხვაზე არც მაგალაბაი. შენ რა გინდა, რა მოხსნა, შენ თუ არიცი. რაღაცები გიზიდავს, როგორც პეპელს იზიდავს ნატურა და აი ხან იწვევი, ხან არიწვევი რა. და რა არის ურთიერთობის დასასრული შენთვის, ხალატი? აი რაზე შეგიძლია თქვა რომ წერტილი. აი მე თუ ადამიანს ვერ ვენდობი, ხო, და მე სულ აი არა აღარ შემინე იმ ადამიანს. არც მეგობარობა, არც დედობა, არც მამობა და არაფერი არ. აი ცნობილი კადრი. გულწრფელობა რა. გულწრფელობა თუ არ არსებობს, ლუბოი გულწრფელობაზე გეუბნები. ხალხის გულწრფელობაზე გეუბნები. არ არსებობს. კლუბი და რო დაედო ენის კადრი. ხო. შენ რეალურად იცოდი რომ იქ იყო თუ მე რასაც მოყვა ჯორები რომ არის ცოდა გიორგი და სოციალური. არა, არ მაინტერესებდა უკვე იქ აღარ ვიყავი. აღარ იყავი. უკვე იქ მაგა 4 წლის დაშორებით. უბრალოდ რა იყო ისე რომ ვიღაცები მწერდნენ მე რომ შენი სოლი რომ იქ ესე იქცევა, შენ რატო გიქცევა და მეთქი არ აღარ არის მეთქი სოლი კაცო, რას უნდა ის გააკეთოს თავისუფალი ადამიანია ეს თქვი და ეგ გაგორდა რომ სოლი აღარ არის. მაინტერესებს რამდენად სენტიმენტალური ხარ და ცრემლების თუ გერიდება თუ თამამად შეგიძლია იტიროს. აი შემლებს არ მერიდება. შემლი ვაფშე კაი რამეა რა. კი. ხო და. შვება ბევრს შემთხვევაში. კი კი, მარგალიტებია და ბოლოს შეგიძლია. ზან მაგარი რამეა იმ ხრივ რომ კაცს აქვს გრძნობა და აი დაბლაგვებული ჩაკუჭი ჩაღუნული ლუსმანებით არ არის რა. ბოლოს როდისიტირე გახსოვს? უიმე რა ვიცი, გუშინ წინ. რაზე? რაღაცებზე მეტირება ხოლმე რა. ფილმზე? კი, ფილმზე, მულტფილმებზე მეტირებოდა. რეალ ლაიონ კინგზე მაგ ნატი რა. აი, ამ მომენტში მუსიკა უჭერს და მე მამა ლომს რო კლავენ იმ სცენაზე. ხო, რაღაცა მემარცხება ხოლმე. Dad. Dad, come on. You gotta get up. და რომანტიული? ყოფილხარო? ვიყავი ფანჯერასთან სიმღერების რაღაცა მომწონდა ეს მომენტი და სერენადები მიმღერინა. აი მე ვერ ვღეროდი, მაგრამ მივსულვარ. ნაბუხა და ნაბუხა. მე უგლესთვის რომელიმესთვის? მეორეს, მეორეს რაღაცა აი იცი რომ ცეკვა მოსლები რომ მორჩა, რაღაც კონფლიქტი მოგვივიდა, ერთ ორი წელი ნაჩხუბები ვიყავით და შერიგების მომენტი იყო რომ ყოფილი ქართული ხმებში ნამეთ ბიჭი იყო მეორე ხმა ქონდა და ის წამი ვიქეიფეთ მოყევი ვიტირეთ და წამოუმღეროთ და აუ მეთქი ყად დაავ და წამო და სად არის იქარი ვიპოვეთ და იوادეგი და აი აუ ძალიან მაგარი მოეწონა. არც ელოდებოდა ეგეთ რამეს თან შემგას იმღერა შანსი არისო და ეს ძალიან მომწონს. ისე პირველ და მეორე ქორწინება შეინარჩუნე ფანტასტიკური ურთიერთობა როგორც ის ერთმანეთშიც კონტაქტობა. ხო. ენისთან როგორ არის საქმე? შეინარჩუნე თუ არა? არ ვიცი რა. ჯერ არ ვიცი. არ ვიცი. მე ამ ჭაკ ამ შემთხვევაში შენ მე შეინარჩუნე არც მაინტერესებს იქ თემა საერთოდ. მე უბრალოდ მინდა რომ დედა იყოს ბავშვებში მეტი არაფერი. იმიტომ ბავშვების და მე რაც მე ზუზები ხო რა მომივა ხო? რაღაცა ქიმია ჭირდება პატარას. უკვე გამაზა დედა მე თემა, განსხვავებული თემა. ის ასაკი გამაზა, სადაც ყველაზე მაგრად ჭირდება ბავშვ ქიმიურად ჭირდება, რომ დედა ყავდეს გულში და ითხოვს მისი ფიზიკა და ეგ გამაზა და ეხა აცი რაში რა მოხდება მე არ ვიცი. კაი. დეპრესია ქონია როდეს? რა, სულ. ბევრია? სულ. ანუ აი როცა აღარაფერი აღარ მინდა. აღარაფერი აღარ მინდა, არც ეს რო გინდა, არც სიცოცხლე არ გინდა და მოკლედ ეს. და როგორ გამოკავს ხომ თავი? ვიყარ მახსოვს ვინ მითხრა და თიეთ დამეხმარა ეს მომენტი და უშოთ დღეს არ გამოდის რაღაცა რა ხვალზე და არ გამოდის რა პოსტა გახშორდეს რომ მასზე გამოგიო უეჭველი პოსტა დაელოდო უნდაო რა აი ძალიან რო შევს მე რა ხომ ზე გამოდის თემა უეჭველი ეგ არის რა დამიჯერე და დამიჯერე ერთხელ მაინც დამიჯერეო და მე წავაო და რო დაუჯერე და ესე მოხდა ყოველი ჩემი აი ეგეთი რაღაცა ღრუბლიანობის მომენტში просто მეთქი გადავიტანა უნდა და დაჩავჯდებოდი სახში და ვიტირებდი რას მოკეთ ვცდილობდი რომ რაღაც ჩემ თავს არ ვავნო არ გავიდები იმას არ ვაწყეინო და ცალკე ვიკეთებოდი რა და შენ თავი გამოყავდი ბოლოს აი უბრალოდ ველოდებოდი გამოდარებას და თავისით ხდებოდა ეს თავისით ხდებოდა კი ეგრეა რა ყოველწიგრია ყველა მისოდეს რომ ყოველწიგრია ათეისტი ხარ ღმერთს არასოდეს არ წამ და არა როგორ ამ წამდა და საერთოდ რა წამს ათეისტი თვაც უბრალოდ იმდენად არასწორი რაღაცები მინახავს ძალიან ბევრი ჯერ ეკლესიაში რომ მე არ მაინტერესებს იქ აღარ შევდივარ და ძალიან ბევრი ტყუილია იქ და არ მომწონს რა ხო სამწუხაროდ რამე კითხვა არის ისეთი რაზეც პასუხი გინდა და ამის გამო რწმენაში ცოტა ბევრი და ბევრი პასუხები არის თავის აიდება კითხვაზე აი ეს ნუგანში და ნუგანში და ნუგანში და რა ნუგანში თორე ეს გამაგ ისეთი რაღაცები გაგებული რა ნუგანში პირდაპირ პროპორციულია მათი ქადაგების საწინააღმდეგო მათი ქცევები მოძღარი ყოლია როდესმე კი ძმაკაცი
რომელიც იყო რეჟისორი, გადაიღო დოკუმენტური ფილმი ლუკასა ოსლუდზე, ლუდის ხარშვის ტექნიკაზე, აიღო რაღაც პრიზები გერმანიაში და უცბად რაღაცა დაემართა იქ. ესაც აქ პლანს შეწეულით, ეგ ტიპიო. ჩამოვიდა სასულიეროს ჩააბანა დაჩქარებით და ეხლა იოსები, მამა იოსებია. ჩაგიბარებია ახსარება. აი მაგა ერთადერთი ადამიანი, ვისაც მის მხოვა რომ ვიციო რომ შენ გჭირდება, ვერ ვძნობო და მოდი ასე და ახსარებაზე ვერ ვეუბნებოდი თანავასებს და უბრალოდ მეკითხებდა პირველი, მეორე, მესამე. 10-ვეში, 10-ვე მეთქი, 10-ვე. ანუ 10 მცნება. მცნების ჩამონათვალში კი თუ არას მათქმევინებდა და მე რაღაცა ჩემ თავზე ვიღებ და რაღაცა. თუმცა აი რეაბილიტირებისთვის ბერშველის ხომე წასვლა მონასტერში. რაღაც პერიოდი. აი იგივე ამ შემთხვევაში. აი ცოტა იცი რა, ცოტა არ მომწონდა ეგ თემა. რაღაცა აი არ მჯეროდა მაგის რა. რაღაცა მეგონა რომ რაღაცა ვიღაცის დასანახად ხდებოდა ვიღაცების მარო ნაინახონ რომ შენ ეგეთი ტიპი ხარ თუ რა. იმიტომ რომ მე იქიდან დაბრუნებული ხალხი რაღაცა იმის ზეგავლენის შენარჩუნება მე არ მახსოვს რა. ხო. ძირითადად რაღაცას ყვებოდნენ, ყველა კარგი იყო და ზუსტად 15 წუთში იგივეები ხდებოდნენ და ეხა. ხო. აზრს ვერ ხედავდი რა. სიბერეზე ფიქრო, აი ასე ხო გვემატება და ძალოვნებურად გაგვირბის გონება იქ რომ იქნებ რაღაცეები ვერ ვასწრებთ. მიუხედავად იმისა რომ ახსენე რომ არ უნდა ვიჩქარო, ხო? კი, კი. გაშინებს ეს მომენტი რომ ისე ამაშინებს აი რაღაც უცბად არ დამთავრდეს რომ ვერ მოვასწრო რაღაცები. უცბად მეგულისხმობ აი შენი რაღაცის გამოკიერა, აი ბახ ხვა დაგეცაცავზე მანქანა დაგაცხა. აი ეგეთი რაღაცები ცოტა მაჟალო არის. გაშინებს მაგაზე. მაშინებს აი უბრალოდ არა აღარ მაშინებს აი ეგეთი რაღაცები. უბრალოდ ჯერ არ მინდა რომ იყოს. თუმცა ვიცი რომ ეს ყოფილი გარდაუვალი და აი ეს შიში არ მაქვს სიკვდილის. ხო, ჯერ არ უნდა იყოს. გარდაუვალი. ხო, ცოტა ძალიან ადრე, მაგრამ ის რომ მიახლოვდება ამას როგორ არ უზნოს ხო? უკან ასე უფრო ბევრი გასახსენებელი გაქვს, მით უფრო მალე მოხდება. ეგ ხო, მაგრამ კიდე რითი გწნობ? აი ასე არის. გარდა აი ცოტა ჭაღარები რომ გამოგდეს. ჭაღარი ყოველთვის მიდოდა რომ გამოსულა და რაღა დაგიმალო მეუბნებოდა ჭაღარი. მაგრამ აი რითი იგრძნობა რომ ისეთ ინტენსიურად აღარ დადიხარ გასართობა. აი ხო. არ ფნირტავ ისეთ ინტენსიურად. ხო. ან რაღაც გადაფასება ხდება ფასეულობის რომელიც შენ ცოტა გადინჯებს. ხო. აი სტოკატო აღარა ხა ადრე ვიყავი ბიზ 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 აი ეგეთი რაღაც ყველგან მინდა ყველაფერი დავინახა ყველგან შევიდი ყველა გავიგოდა ეხა რაღაცა ხო რა ეხა არის თავარი кайფი შენი ოჯახი შვილები და თეატრი ხო ეხა რაღაცებს ჯავ кайფი ხო რა თეატრში ვართ ეხა შენთან სადაც мама თამაშობს წლების მანძილზე ბებია სხვა თეატრში თამაშობდა სცენაზე როცა გიყურებდნენ რამე შენიშნა ქონიათ ან რჩევა რომელიც დღემდე მოყვება ჯერ ბებიისგან დავიწყოთ სტუდენტობის პერიოდში და ბავშვობიდან ქონდა ძალიან სკარა გავარკა მქონდა ძალიან ჩქარავს საუბრობ. ხო. და შეიძლება კარტოფილი ამოიღებდი და თემა იყო და მე ნენდულა ის გაქრა, მაგრამ სცენაზე როცა ღელავდი მქონდა რომ აი ჩქარა გინდა რაღაც თქვა და ამას რომ ამის კონტროლზე იყო რომ უნდა გარდა გავიჭდეს რომ სცენაზე ხარ უნდა გავიგო. თუ არ გავიგე რას არ უნდა კარგად ითამაშო, ვერ გავიგებ გიორგი და ეგ თემა იყო რომ აი ენა. ერთად არ მოგიწევდა სპექტაკლში. სპექტაკლში არ მოგიწევდა, მაგრამ ნუ ზურა იყო ყოველთვის განისტიდა. თვითონ აი წინასწარ შეხვენია რომ ემანდ გიორგი მარჩაი კუკოს თუ რაღაცა განსწავლა. ხო, სცენაზე დგომის დროს არ შემსხვეს გიორგის. ეს ქონდა განცდები ზურას. და ჩუმად იდგა ხოლმე და აი იქიდან აი ეს იყურებოდა ხოლმე. გეუბნეოდა მე ამას თუ არა? აი ყველაზე ისეთ ნათქვამი და ქათინაური დავარქოთ იყო რომ მე გიორგი არ შემსხვა. ხო, ეგ ძალიან მაგარი. აი ფთებს შლიდი და ბუმბულებს პეპყავ. და ბებიასთან ერთად მაინც მოგიწია ცხელძახში, სცენებში, ხო? კი, ეგ იყო მთელი სიამოვნე. კომფორტი იყო, კომფორტული. ისე ეს ხატხეზე იყო იქ რომ მეთქვა და იქ მახსოვს რომ რეპეტიციებში როგორ მიხსნიდა თავარი რა არის გამოსაფი რომელიც სიტყვა რომ ზმნაზე מחვილი არ შეიძლება და ეს ყველაფერი ძალიან მაგარი ხალხი. დეიდა ლიზა ჩემთვის გადასახიერებს იმ ხალხს, იმ ერს, რომელსაც მე ასე ზრუნავდა რომლითაც მე ასე ვამაყობ. ე, შვილო, თქვენ იყავით კარგად. მე ცასვარ გამოვეკერები. და ზურასთან ერთად სცენაზე რო დგახარ, აკუას ღორები რომ დაიდგა, მე როს მახსოვს ესე მითხრეს, ჩემ დაბადებისას მიუძღონეს. მე დავიბადე და აი ეს სცენა ხატია. მიშა თუმანიშვილი თქერა, ყველა საერთოდ მაშინ მის თეატრში მუშაობ, ყველა ხელმოწერა ამ სცენის ფორმას ქვემოთ ხელმოწერებია და გიორგაშა დაიბადა, მიულოცავთ ბაკულათი დაბადებისას. ბაკულოს პრემიერა შედგა სცენაზე და ეხლა თამაშობ მაგ სპექტაკლში. ძალიან მაგარია. ძალიან მაგარია. და ზურასთან ერთად. ძე ბაკულა, გაიო. ნიაშენებს უმანკო
ხატოების ზვასე. გიო, რამდენ წლის იყავი ამ თეატრში რომ მოხვედი? ჯერ ჩავაბარე სარეჟისოროზე. 2 წელი ვიყავი ვარსიმაშვილზე და მე გადავედი სამსახიობოზე. 22-ში თუ 23-ში. როგორ მიგიღო? მივხვდით იმისა რომ ზურა ამ თეატრში? ხო. უჭირთ ხოლმე მაინც ახალი მსახიობები? ხო, დაი უკვე როგორ იყო უკვე ნათან ის სპექტაკლი მოეწონა თვითონ სპექტაკლის ყველა состаვს. ჯულიეტა და რომეო. ჯულიეტა და რომეო. მერკუციოს თამაშობდი. ხო, მერკუციოს თამაშობდი და იესო პიტაშვილი იყო რომეო, სა ჯულიეტა და დათუროს თამაშობდი რომეო. აი იმიტომ რომ ეს სპექტაკლი ისე მოეწონა რომ აქ უნდა წამოეღოთ რაღაცა ეს რაღაცა ხიდი გაკეთდა ავტომატურად მიღების თეატრში რა. ხო, ანუ ის თემა არისო, ხო, დაცაკულობა რო არა არანაირი. უბრალოდ აი ამ ახალგაზრდებში ვინც გადმოვედით ვის და ვის ვიტოვებთ იყო შეიძლება ეს თემა. მაგრამ ძირითადად შესაძლოა მაინც ყველა დაგვწოვოს რა. ეს საგრიმიორო იყო თავიდანვე შენი თუ არა? ესე იგი რაც ეს სართული არის, იყო სხვა თეატრი და მაშინ ზურა და ესე იგი მეორე სართულზე იყო ზურას და ამირან ამინაშვილის ოთახი იყო და აუ იქ რაღაცა სხვა სუნი იდგა რა ძველი რაღაცნაირი და მე ეს შენდებოდა რომ მკითხე ზურას არ მკითხე გიორგას მკითხე ხო რომელი საგრიმიორო გინდაო და მე თქვი ყველაზე ზემო და ყველაზე შორს და ეს არის ყველაზე ზემო და ყველაზე შორს და ეს საგრიმიორო სადაც ხამეების გაგიტენებია და არავინ არ შემიწუხებია იმიტომ რომ ყველაზე ზემო და ყველაზე შორს არის იყავი შე მაგისტრის იყო კი ძალიან რთულია იყო თეატრში რომელიც ერთი ოჯახია ხო ფაქტობრივად იმიტომ რომ სახლში რა დროს წატარებ ერთი იმდენს აკატარებ კონფლიქტები არის ხოლმე მსახიობებს შორის და ქონია ვინმესთან კონფლიქტი ან იმ დონეს დაძაბულობა რომ დღეს არ საერთოდ არ ელაპარაკები იმ ადამიანს. ოღონდ არ ვასახელებ რა თქმა უნდა ვინა. არა. კონფლიქტები სულ არის. ძითად თეატრში არის აი სმას რო ატეხავთ და მე რაღაცები იქ რო რაღაცები გახსოვს შიგნი და იქ რო რაღაცა იჭხვებ თუ ის რო ფხიზლები თეატრში რაღაცა კონფლიქტები ეგრე არ არის. ამ თეატრში არ არის. კონკურენცია მაინც ხო არის ყველგან რა. ყველას უნდა პირველობისთვის ბრძოლას იწყებს და ხო, მაგრამ მე ხო, აი ყველა როგორ არის ბიჭები და აი რატო შეიძლება ეგ მოხდეს ქალებში მაგალითად. ბიჭებში ესე პირდაპირ რა ვიცი რა, მე ყოველშვიდ არ მიზნია და ქალებში მინახავს. აი პირდაპირ დაჯახებები მინახავს. დიდებს და ახალგაზრდებთანაც დიდებს ახალგაზრდებთან დაჯახებას მინდა. აი უფრო რთულია ხო? აო, ეგ არის ყველაზე რთული, რომ ის წამოვალია და ახალგაზრდას ხედავს და იქ იმართება. შექსპირის თავარ რომანტიკულ პერსონაჟებს რო ვეღარ თამაშობ და ამას მე. და ამას იმასაკში რო აკეთებს, რომ ის ამას მინდა რო იყოს და იქ აი ძალიან მაგარია. რეჟისორთან ქონია კონფლიქტი? რეჟისორთან კი. აი შეთი რო აი წავსულა ფექტაპიდან, ნო. და მოგვარდა მე თუ მოგვარდა როგორ ნუ აი რაწენია რა რომ მე წავედი მაგის სპექტაკლიდან წავედი იმიტომ რომ მე ვთქვი რომ ვაფშე აზე არ არის რასაკეთებდა რა ანუ როცა მე კითხები მაგ რეჟისორთან ლეგიტიმური ხო და საერთ პასუხის ბაიბურში არ არის კარში როცა სპექტაკლი კეთდება იქ აუცილებელია რეჟისორის ის არ აქვს და გაკერპება. რეჟისორი მე ყოს რაღაცა ძალიან ძლიერ რომ ბრმატმა წავყვე, უნდა ვენდობოდე. მე თუ ამ ხედავ ეს ცოტა ჭრიჭინი შედის პავლოტებში, მე და იქ დავჩაგრავ ავტომატურად ჩემ დაუნებურად რა. და მე რეკი აგრესია იჩნება იმასაც შენს და ბაბახ. აი ბაბახ მოხდა რა, ნუ ერთი ორჯერ მოხდა. იმიტომ რომ მე არ მინდა სცენაზე მე გავდივარ ბოლო-ბოლო და მე შევსხვე რა. არ მინდა რა და ამიტომ მე მიჩემნია აი ხავე გავაფუჭო ურთიერთობა ვიდრე სცენაზე მე რეალურად შლეიფი წამყვის რა. ცუდი როლი ეცეთ ცუდად გააია. ხო არა ამაში გეტყვი. ხო რა და ამიტომ ზოგ ა მე მყავს კოლეგა მეგობრები რომლებიც ყველაფერზე თანხდებიან და თვლიან რომ თუ რამე არ გამოდის რეჟისორის ბრალია. მე ჩემსაც გავაკეთებ და ცუდი რა ვიღას ამბობს ეს სწორია და ეგრე უნდა კოლეგიალობა ეს არის. მაგრამ ნუ აი მე ვთვლი რომ ჩვენ ადამიანებს მაინც თაროები გვაქვს ჩვენი რაღაცეების რომელიც მინდა რომ საინტერესო სპექტაკლში გამოვიყენო დაუშვით ეს შეიძლება და ეს ეხა შე რომ ბან სპექტაკლში გამომაყენებინებ და მე ამას მის სხვა სპექტაკლში ვეღარ გავიმეორებ და იმ პერსონაჟს დააკლდება ეს ფერი ამ ფერების გაფუჭებას უფლებას არ მივშენ რა ბევრ სპექტაკლში ჩემ თუ ცოტა მაგ მეც რა ხო ნიში არის რაღაც დროზე რაღაცა არის მე რაღაცა იმ გამეორებას ისწებ შენივე თავის და კიდე რომ ანაბეჭდები დატოვა ხო და ეს ანაბეჭდები კარგ სპექტაკლში ისე ანაბეჭდები როგორც შეგეძლო კი კი კი